საოპერო ხელოვნების ისტორია თბილისში იწყება 19 საუკუნის შუა ხანებიდან. 1847-1851 წლებს შორის თბილისში პირველი საოპერო თეატრი აშენდა. ის იდგა ახლანდელ თავისუფლების მოედანზე და მოიცავდა მდიდარი თბილისელი კომერსანტის თამამშევის ქარვასლასაც. Შენობა აიგო არქიტექტორ ჯოვანი სკუდიერის პროექტით, ხოლო თეატრის ინტერიერის გაფორმება შესრულდა მხატვარ გრიგორი გაგარინის ესკიზების მიხედვით. Ამ თეატრმა სულ 23 წელი იარსება. 1874 წელს ის ქარვასლაში გაჩენილ ძლიერ ხანძარს შეეწირა. თეატრის შენობა მთლიანად დაიცვა. ის აღარც აღუდგენიათ, თავად შენობა აღადგინეს თეატრის გარეშე, მხოლოდ როგორც ქარვასლა. 1880 წელს დადგა ახალი საოპერო თეატრის აგების საკითხი. მისთვის შეირჩა ადგილი რუსთაველის მაშინდელი გოლოვინის პროსპექტზე. პროექტი მოამზადა ვიქტორ შრეტერმა, პეტერბურგელმა არქიტექტორმა, ძალიან პროდუქტიულმა არქიტექტორმა, რომელიც ბევრს აშენებდა იმპერიის სხვადასხვა ქალაქებში. მშენებლობა დასრულდა 1896 წელს. ოპერის თეატრისათვის შეირჩა ეგრეთ წოდებული მავრული სტილი, რომელიც იმხანად დიდად პოპულარული იყო ევროპაშიც და რუსეთის იმპერიაშიც და რომელიც გულისხმობდა ისლამური არქიტექტურის ფორმებისა და ელემენტების გამოყენებას. ოპერის თეატრი დიდი, იმპოზანტური შენობაა, მის ფასადებს მონაცვლეობით ყვითელი და მოწითალო ფერის ჰორიზონტალური ზოლები გაუყვება, რაც დამახასიათებელია მავრული არქიტექტურისათვის. მთავარი შესასვლელის წინ არის დიდი ორსართულიანი პორტიკი, რომელიც გაფორმებული არის ისლამური ორნამენტებით. მავრული სტილისთვის დამახასიათებელი დეკორი უხვად არის გამოყენებული ინტერიერშიც, აქ გვხვდება მცენარეული და გეომეტრიული ორნამენტები, ნაძერწი მუკარნასის ფრიზები, სარკეებით მოპირკეთება და ფერწერული დეკორი. რაც შეეხება გეგმას და სტრუქტურას, ამ თვალსაზრისით ოპერის თეატრი მთლიანად მისდევს თავის თანადროულ ევროპული თეატრების სტანდარტებს. მთავარ დარბაზში, რომელიც 1000-ზე მეტ მაყურებელს იწევს, მაყურებელთა ადგილები ისეა განლაგებული დაახლოებით მრავალსებრი კონფიგურაციით, რომ ყველა ადგილიდან სცენის არტმა მოსახერხებელი იყოს. პარტერს ამ მხრიდან შემოუყვება აივნების ხუთი იარუსი. არის დიდი მართკუთხა სცენა, რომელიც მასშტაბური დეკორაციების განთავსების შესაძლებლობას იძლევა. ოპერის თეატრის შენობა დიდად დაზიანდა 1963 წელს ხანძრის შედეგად. მთავარი დარბაზი თითქმის მთლიანად დაიწვა მაშინ და მომდევნო წლებში ის აღადგინეს ძირითადად თავდაპირველი დიზაინის მიხედვით. კარგი შენაძენი იყო არაჩვეულებრივი ქალაქისთვის. პროექტი ძალიან კარგია, იყო თავისდანვე ძალიან კარგი, ძალიან ოსტატურად მაღალ ხარისხით არის გაკეთებული. 1973-ში 9 მაისს მოხდა ეს ხანძარი. ისე გამოიწვა შენობა, რომ სცენის ნაწილი და დარბაზი აბსოლუტურად დანგრეული იყო. 73 წლის უკვე მაისში თუ ივნისში კონკურსი ჩატარდა და ამ კონკურსში გავიმარჯვეთ მე და ჩემმა კოლეგამ, მეგობარმა მურთაშ ჩაჩანიძემ. ჩვენ ვართ კიდევაც ავტორები ამ აღდგენისა. რა იყო ჩვენი კონცეფცია? ის, რომ მაქსიმალურად შეგვენარჩუნებინა არქიტექტურა, რომელიც დატოვა შრეტერმა. რეკონსტრუქცია გაგრძელდა 4 წელი. ეს ძალიან ცოტა დრო იყო ასეთი სამუშაოს ჩატარებას. ყველაფერი დაიწყო 1848 წელს, როდესაც ახლანდელ თავისუფლების მოედანზე გაიჭრა საძირკველი დიდი ქვის ოპერის თეატრისთვის, ასე ეწერა იმდროინდელ გაზეთ „კავკასში“. გაიხსნა თეატრი 12 აპრილს გრანდიოზული ბალმასკარადით, რომლის შესახებ ინფორმაცია წავიდა პარიზში და დაიბეჭდა იქაურ ძალიან პოპულარულ ჟურნალ „ილუსტრაციონში“. შემოქმედებითი ორიენტაცია თავდაპირველადვე იყო აბსოლუტურად ევროპული. ეს არ იყო მხოლოდ საქართველოსთვის მნიშვნელოვანი ოპერის თეატრი, ეს იყო მთლიანად ამიერკავკასიის რეგიონში ერთადერთი დიდი ევროპული დაწესებულება.
operis meșoabit საქართველოში შემოვიდა ევროპა. Და ამიტომ operis თავე meșoabit გაჩნდა იდეა, რომ რატომ არ გქონდეს იგივენაირი რამ ქართველებს. Რატომ არ გქონდეს ქართული ოპერა. Ამბობენ და არსებობს შემორჩენილი ეპისტოლარული მასალა, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა პეტრ ჩაიკოვსკის ირადშუამდგომლობას იმპერატორთან, იმისთვის, რომ გამოეყოთ თბილისის ოპერის ასაშენებელი თანხა, იმიტომ რომ ჩაიკოვსკი ნახა მისი ოპერები რა დიდი ენთუზიაზმით იყო მიღებული თბილისში და ამიტომ მისწერა იმპერატორს, რომ თბილისი იმსახურებს, რომ მას ჰქონდეს კარგი ოპერის თეატრიო. საინტერესოა, რომ მაშინ უკვე იმდენად მომძლავრებული იყო ეს რუსიფიკატორული პოლიტიკა საქართველოში, რომ თეატრი გაიხსნა მთავარი რუსული პროპაგანდისტული ოპერით, მიხალ გლინკას ოპერით სიცოცხლე მეფისთვის და დიდი ხნის განმავლობაში დამოუკიდებლობის წლამდე პირველი ოპერა იყო სწორედ ეს. Ამის გარდა თეატრს რეპერტუარში ჰქონდა იმ დროის ყველა უმნიშვნელოვანესი ოპერა, როგორც იტალიური, ფრანგული, გერმანული, რუსული და სხვა. Ამავე პერიოდში დაიწყეს მოძრაობა ქართული ოპერისგან, მე-19 საუკუნის ბოლოს უკვე შესრულდა მელიტონ ბალანჩივაძის თამარ ცბიერის პირველი ფრაგმენტები, მართალია პეტერბურგში, მაგრამ ეს უკვე პირველი ქართული ოპერა იყო და ეს ინტენსიური სვლა მზადება ქართული ოპერის, ეროვნული ოპერის შექმნისაკენ სწორედ ამ თარიღებს უკავშირდება და 1918 წელს დამოუკიდებლობის გამოცხადებამდე რამდენიმე დღით ადრე გვირგვინდება რევაზ გოგნიაშვილის ქრისტინეს შესრულებით. შემდგომი წელი უკვე დამოუკიდებლობის წელი, ძალიან სიმბოლურია, რომ სწორედ ეს წელი გახდა ეთქვარია აფეთქება ქართული ოპერისა, როცა აი სწორედ ამ სცენაზე, ამ შენობაში პირველი სამი ქართული ოპერა შესრულდა. რიგითობით ეს იყო დიმიტრი ანაყიშვილის თქმულება შოთა რუსთაველზე, ფალიაშვილის აბესალომ დაეთერი და ვიქტორ დოლიძის სქეთო დაკოტე. აი ამის შემდეგ უკვე დაიწყო ძალიან ინტენსიური დინება ქართული ეროვნული ოპერისა, ამას მოყვა შემდეგ დაისი, ამას მოყვა შემდეგ ბევრი ქართული ოპერა. ამ შენობას სწორედ ქართული ოპერის აკვანი შეგვიძლია უწოდოთ. ქართული ოპერა წარმოადგენდა ჰიბრიდს, ნაზავს ქართული ხალხური და საეკლესიო მუსიკის მოტივებისა და ევროპული ჟანრებისა და ფორმებისა. ზაქარია ფალიაშვილი ამბობდა, რომ პირველი ქართული ოპერა ჩვენთვის იმდენად მნიშვნელოვანია, რამდენადაც შეგვიძლია რომ მთელ მსოფლიოს განვუცხადოთ, რომ ჩვენ ქართველები პატარა ერი, იმდენად განვითარებულნი ვართ კულტურულად, რომ ჩვენი საკუთარი ოპერაც გვაქვს, ჩვენც თქვენთან ვართ, ჩვენ თქვენიანები ვართ. ეს იყო განაცხადი პოზიციონირება საერთო ევროპულ კულტურულ სივრცეში. Să-ți zicem o dată premieră. Europa și gata să cutrebe la scală și maximum ori să-i zicem ne ori de voda, sper că da, chidim ne voda. Trebuie să-ți am principiul mușaut. O laze să-i interesa, o laze didihelovane, vișe s-au rulebut spectacle, vigrept, ceamogoac, da, are marto ce de teatris, s-a ce-am făcut o jucupi, am forțile să am spectacle, să avem ta uțile de tichneva, regisorii, momgărlevi, dirijorevi, este zamnișelovanie, tundeți, șoeni helovane, vis. განვითარებისთვის, ინფორმაციის გაცვლისთვის და რა თქმა უნდა მაყურებლისთვისაც. საოპერო ხელოვნება, საბალეტო ხელოვნება, ეს არის ექსკლუზიური ხელოვნება ამით, რომ რამდენიმე მიმართულება ჩართული მოიაზრება ამ საოპერო და საბალეტო ხელოვნებაში. Opera როცა აშენდა, ძალიან ბევრი იტალიური დასი გამოდიოდა აქ, ძალიან ბევრი უცხოელები მღეროდნენ, ასევე ბალეტში იყვნენ უცხოელები. რაც მე მახსოვს ჩემ თაობიდან, აი ომამდე სოლიკო ვირსალაძე მუშაობდა, სიდამონ ერისთავი მუშაობდა, მერე სოლიკო წავიდა მოსკოვში, შემდეგ უკვე მოვიდა სხვა თაობა აქ. Აქ დაიწყო ფარნელ აპიაშვილი მუშაობდა, კიდე სხვა მხატვრები, კოკა იგნატოს ძალიან ბევრი აქ კაი გაკეთებული, მე მაქვს ძალიან ბევრი გაკეთებული, თემო ნინოს ჰქონდა რაღაცა გაკეთებული, მირიანშვილიძეს და ასე შემდეგ. ისე რომ ეს თაობების ცვლა მოხდა და სცენოგრაფიის განვითარებაც მოხდა ამ მხრივ. სერგო ქობულაძე მუშაობდა ოპერის თეატრში, ფარდეს მისია ხო, უდიდესი გემოვნების ხალხი იყო და კიდე სხვები. გემოვნებას, იმიტომ ეს აღალიბებს მაყურებლის გემოვნებას.
Sergio Gobulazem, Tbilisi Operis Teatristvis Parda, Shekmna, Atas Tsxras, Ormuts da Totxmeti, Ormuts da Tekusmeti, Atas Tsxras, Amuz da Erti Tzlebir. Uamraui Eskizia Shekmnili, Mas Gzedve Hkonda, Gamusakuli, Gzedve Parda. Anu, dacă drăgăt, eba parda zedat, anilii o parda. Eset sa intereso nuansia. Mi dau ro. Iis hat aus mizan mi martulat mzime. Eseti halicis maguari si papuk iis dai ma drolat si tlankis mukane drapire bas romel drăgăt sa eset dune deșueba. Eca rogori aris. Uk ai inversia si romel sa zuga doeba mitis. Es iho muza. Irobiti figura muzeisă, tumța, titon erstauis, driurev și rog, orpeos izgamusa faundo, dar mă gram comisia ze figura, uprocalis figura, smiam scauseso, amit omul dava, gardauit, pe odată, avideava nimeni, i-a fost nobilirom, esaris musicis muzeum, elic, miuzguis, ma urebos, musicis sau plus. Asoci kvadratul metri aris mis saerto partida, arlekini, ez aris zeda horizontaluri zoli, romelic zevit daugeba pardas, iqo 36 kvadratul metri. Anu zomaši iz zalian didi, operis teatri iqo eseti ertiani did saxelosnot kceuli, rodesac is mushaobda, yatakze iqo es dapenil da ise mushaobda. Ideu RTS-ki ziarse vodă, ești o cuvânt dat cu smeria, atât scris am de cam etc. Osrom dai tot dat ca să aici trei acte genisa, am și am tăiș masun da acte gina, dar mă șec nu a xali eskizi, da ești o cuvânt tosani merani, da mazzi am xedrebuli eskiz muz. Sunt cei care isversia arariz gangorciel. Tehnica romelzatii este realurat aici, în epsesarii sunt oret agordinevis, italieni ostat ebismier, agmucenili, da, matmier gamuk enebuli. Tehnica romelzii im droistuis, rogortava da agnișnaus, sodenami, și asa, da, carbulia, da, masmauci, azalian, bevri, șromiș, ceadeba, mima, șirom, ragat, donit, mainci, sahetkina. Džam șiro, de sad, dresat, amtensu sau brobt, amnamușevorze, fikroprom, salsaha, rom iz aromatom, hatul și amuk medabistui, aromat zogadat, cartul, helul nebistui, udau de rtet cam ce. Nu uitați să dați like, ეხლა ოპერის თეატრში არსებული ფარდა, რომელიც რეალურად არის სწორედ სერგო კობულაძის ესკიზების საფუძველზე აღდგენილი ციფრული ვერსია, რომელიც პოლიგრაფიულია, ანუ ნაბეჭდია და როგორც ისტორიის გაგრძელება არის ძალიან საინტერესო. Ჩვენ ახლა როგორც კლასიკურ სპექტაკლებს, ასევე თანამედროვე სპექტაკლებს ვაჩვენებთ ჩვენ მაყურებელს. Ახლა გვაქვს გედების თბა და მეორე გვექნება ბალანჩინის არაჩვეულებრივი სილამაზის პროგრამა, რითიცაც ჩვენ მივდივართ ამერიკაში. Ასევე ჩვენ ვაჩვენებთ ამერიკაში ჩვენს ერთ-ერთ უსაყვარლეს ბალეტს საგალობელს, რომელსაც არ ვიცი, ალბათ ეს ჩვენი სავიზიტო ბარათი გახლავთ ეს საგალობელი. Operis teatri imdenat unikaluria da imdenat tavsi sahebrot mindaro ami shesakheb telma sopliom gaigos ro ralamazi operis teatri gvak rogori datvirtva ak am teatrs dges da ai ramdeni adamiani chamodis ramdeni adamiani ak bgheris da sartot ai urghasert quradgeba mivaktsiot imitom rom es aris martla chveni albat sakartvelos kulturis ert-erti sauketeso silamazis atkini